სტუდებრო ახალი საქართველოს უნივერსიტეტია. ნიშნავს უნივერსიტეტი არის ორიენტირებული საქართველოს მომავალზე და ეს მომავალი წარმოჩნდება ჩვენთან როგორც ერთობა ერთმანეთს ცოდნის. ამიტომ პირველ რიგში აქ არის მიმართულება თეოლოგიური კუთხით თანამედროვე მიმდინარე პროცესების გაშუქების გაზრების და ეს ძალიან აქტუალურია დღეს, რომ მრავალმხრივ იყოს ეს შეფასებული. ვფიქრობ, რომ ამ თვალსაზრისით ეს უნივერსიტეტი უნიკალურია საქართველოში, პირველი და ჯერჯერობით ერთადერთი. ცხადია, ჩვენთან არის საშუალო აკადემია, სემინარიები, სადაც თეორიული განათლება მოსდევს, მაგრამ აი მისი აქტუალობა დღევანდელ მიმდინარე გლობალიზაციის პროცესებში ასე არ არის განხილული როგორც ამ უნივერსიტეტში. მივესალმები, აქ არის საუკეთესო პირობები, არა მარტო ინტერიერის მოწყობა, არამედ აღჭურვილობა ელექტრონული მისი აპარატურით, ბიბლიოთეკით, არქივით, საკუთარ დარბაზებით და ყველა ის აუცილებელი პირობა არის, რაც სჭირდება უნივერსიტეტს მისი წარმატებით მუშაობისთვის.